საღამოშვიდობისა თქვენ უყურებთ საინფორმაციო გამოშვება რეგიონ ნიუს დღის მთავარ სიახლეებს ლიკატურიაშვილი გაგაცნობთ. საოკუპაციო ძალების სოფელ ატოციდან ანტისაოკუპაციო მოძრაობის ძალა ერთობაშია წევრების გაყვანას ითხოვს. მოთხოვნა ოკუპირებული ცხინვალის რეგიონის დე-ფაქტო წარმომადგენლებმა ერგნეთში ინციდენტების პრევენციისა და მათზე რეაგირების მექანიზმების შეხვედრაზე დააყენეს. საოკუპაციო ძალების წარმომადგენლების მტკიცებით საზოგადოებრივი მოძრაობის წევრების ატოცში ყოფნა უსაფრთხოების გარემოს ხელყოფს. ქართულმა მხარემ ოკუპირებული ცხინვალის რეგიონის დე-ფაქტო წარმომადგენლებს შეხვედრაზევე განუმარტა, რომ მათი მოთხოვნა საფუძველს მოკლებულია. როგორ აფასებენ საოკუპაციო ძალების მოთხოვნას თავად ანტისაოკუპაციო მოძრაობის წევრები, ნახეთ ტელეკომპანია თრიალეთის სიუჟეტში. იქეთ ამ მხრიდან რუსების კონტროლირებადი ტერიტორიიდან გადმოსული ძაღლი, რომელსაც დავარქვით იურა. იურჩიკა მოფერებით და უკვე რამდენიმე კვირა ურთიერთობთ, მეგობრობთ. და წერილებსაც ვატანთ ხოლმე მეორე მხარეს. ხო და ხშირად ხუმრობთ, რომ კარასინი აბაშიძის ასეთ უშედეგო ფორმატი უნდა ჩანაცვლდეს იურჩიკა კაცარავას. ფორმატი ეს ბუნებრივია. ხუმრობით, მაგრამ ჩვენთვის აქ ყოფნისას ბევრ რამეს სიმბოლური დატვირთვა აქვს და ესეც ერთ-ერთი სიმბოლო არის ჩვენი ბრძოლის. მათი ძაღლი გადმოდის ჩვენსკენ, ჩვენთან მეგობრობს, ჩვენთან მეგობრობა უნდა და ეს არის გზავნილი იმისა, რომ საბოლოო ჯამში ჩვენ აუცილებლად შევერთდებით, ჩვენ დავიბრუნებთ ჩვენს დაკარგულ და წართმეულ დღეს ტერიტორიებს. ამჯერად წერილი საოკუპაციო რეჟიმის წარმომადგენლებისთვის აღარ გაუგზავნიათ. კომენტარი თრიალეთთან გააკეთეს. არავისთვის უცხო არ იყო, რომ ოკუპანტებისთვის მათი აქტივობა გამაღიზიანებელია და საკუთარი მიზნების განხორციელებაში გარკვეულწილად ხელი შემშლელი იყო. დე-ფაქტო რეჟიმის წარმომადგენლებმა ერგნეთში გამართულ შეხვედრაზე ატოციდან მათი გაყვანის საკითხი დააყენეს და მიზეზად მათივე უსაფრთხოება დაასახელეს. დე-ფაქტო რეჟიმის წარმომადგენლებმა წამოჭრეს ატოცთან დაკავშირებული ატოცში მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებული საკითხი. ჩვენ მათ განვუმარტეთ, რომ სამოქალაქო მოძრაობა იმყოფება საქართველოს ტერიტორიაზე. სიტყვის გადაადგილების და გამოხატვის თავისუფლება გარანტირებულია საქართველოს კონსტიტუციით, არ ირღვევა არანაირი კანონი. ამდენად მათი პროტესტი, მე ვგულისხმობ დე-ფაქტო რეჟიმის წარმომადგენლების პროტესტი მოკლებულია ყოველგვარ საფუძველს. საკითხი დაისვა იმ კუთხით, რომ მათი აქტივობა ხელყოფს გარკვეულწილად უსაფრთხოების გარემოს. ანტისაოკუპაციო მოძრაობა ძალა ერთობაშიას წარმომადგენლები ამბობენ, რომ ოსური მხარის ეს წინადადება, რომლითაც რუსეთის პოზიცია გაახმოვანეს, არ გაკვირვებიათ და მოსალოდნელიც იყო. გეგმა ყოველთვის, ასე ვთქვათ, ხსნილია და არაფერი დამალული აქ არ არის. ყველა მიცის, რომ იმ შემთხვევაში თუ გამოჩნდებიან საინჟინრო მანქანები და ოსური და რუსული ტერორისტული ფორმირებები, ამ შემთხვევაში ჩვენ ბუნებრივია დავდგებით და არ მივცემთ მათ ამის საშუალებას მოუწევთ უიარაღო მოქალაქეების დახოცვა. რაც შეეხება მათი ამბოцის დაფიქსირებას, არაფერი მოულოდნელი ჩვენთვის არ იყო. ჩვენ აქ ვრჩებით, არსად არ მივდივართ. მივესალმები ჩვენი ხელისუფლების მიერ დაფიქსირებულ პოზიციას იმასთან დაკავშირებით, რომ ისინი არანაირად არ გვაიძულებენ აქედან წასვლას, ვინაიდან ეს იქნება საქართველოს მოქალაქეების უფლების შეზღუდვა გადაადგილებასთან დაკავშირებით. ჩვენ გვაქვს უფლება საქართველოს ხელისუფლების კონტროლირება ტერიტორიაზე ვიყოთ ყველგან, დავაფიქსიროთ ჩვენი პროტესტი და ვიმოქმედოთ ბუნებრივია კანონის ფარგლებში. ჩვენი აქ ყოფნა შემაწუხებელია რუსულ მხარისთვის, მე ამ შემთხვევაში ხაზგასმით ვამბობ ამას რუსულ მხარეს, იმიტომ რომ ოსური მხარე ფაქტობრივად ამ შემთხვევაში ამ სიტუაციაში არც არსებობს, არის რუსული მხარე და სწორედ მათ პოზიციას ახმოვანებს სამხრეთ ოსეთის ეგრეთ წოდებული ხელისუფლებაც. მე ხაზს უსვამ, რომ ამ ხნის განმავლობაში, რაც ჩვენ აქ ვართ და არა მარტო აქ ამ სოფელში, არამედ 17 თვის განმავლობაში სხვადასხვა დასახლებულ პუნქტებში საოკუპაციო ზოლზე ჩვენი მხრიდან არ ყოფილა არც ერთი პროვოკაციული ქმედება. ეს გამოსავალი ვიპოვეთ ჩვენსავე თავთან, ჩვენივე სამოქალაქო პოზიციასთან იმისთვის, რომ გაგვეპროტესტებინა მცოცავი ოკუპაცია და ანექსია, რომლის წინაშეც ვგავართ. გვიხარია, რომ ამან შედეგი გამოიღო კონკრეტულად აქ ატოცში და რასაკვირველია
გავაგრძელებთ აკოფნას. კაცარავამ და მისმა გუნდმა არაერთხელ დაამტკიცეს, რომ ბრძოლას ყოველთვის აქვს აზრი და გუშინაც კიდევ ერთხელ დაამტკიცდა ეს ერგნეთის მოლაპარაკებაზე, რომ ერთ-ერთი პრიორიტეტული საკითხი იყო ის ოსების მხრიდან გაჟღერებული, მაგრამ სინამდვილეში რუსების მხრიდან, რომ სამოქალაქო აქტივისტები ხელს უშლიან ბორდერიზაციას და მოითხოვეს ჩვენი გაყვანა, რაც უფრო მეტი, რაც უფრო სხვადასხვა კატეგორიის ადამიანი იდგება აქ, სხვადასხვა რა ვიცი, მოქალაქე უფრო უკეთესი იქნება ქვეყნისთვისაც, ჩვენთვისაც და ზოგადად საერთო საქმისთვის. ბრძოლას ყოველთვის აქვს აზრი. დღესვე ატოცში იმყოფებოდა სამოქალაქო აქტივისტი არინა თავაქარიშვილი, რომელმაც ანტისაოკუპაციო მოძრაობის წევრებს მხარდაჭერა გამოუცხადა და კიდევ ერთხელ გააპროტესტა მცოცავი ოკუპაცია. გუშინდელი განცხადების თანახმად, რომ უკრძალავენ და ქართულ მხარეს მიმართავენ იმისთვის, რომ კაცარავა და მისი ჯგუფი მეგობრები, ვინც აპროტესტებენ ამ ოკუპაციას და კიდევ ერთხელ მცოცავი ოკუპაციის განხორციელებას ამ ტერიტორიაზეც ამ ტერიტორიიდან განარიდონ. ქართულმა სახელმწიფომ ამისათვის უნდა გაასცეს სამართლიანი პასუხი და არავის აქვს უფლება საკუთარ ტერიტორიაზე კონტროლირება ტერიტორიაზე საქართველოს ხელისუფლებისა ვინმე საუკრძალოს გადაადგილება. გადაადგილების თავისუფლება აღიარებულია და დაცულია საერთაშორისო სამართლით. როცა ამ ადამიანებს ამას უკრძალებენ, ეს იმის ნიშანია, რომ ჩვეულებრივ ადამიანებს და აი აქ მაცხოვრებლებს ყველანაირად შეეცდებიან, რომ შეზღუდონ მათი უფლებები და თანდათან კიდევ პატარ-პატარა მანძილზე დაიწყონ გადმოწევა და ეს სამოქალაქო პროტესტი როდისღაც მაინც შედეგს გამოიღებს. შეგახსენებთ, რომ ანტისაოკუპაციო მოძრაობა ძალა ერთობაშია წევრები სოფელ ატოცთან 24 საათიან რეჟიმში ერთ თვეზე მეტია მორიგეობენ. მოძრაობამ ადგილზე მეთვალყურეობის შესახებ გადაწყვეტილება ოკუპანტების მიერ მავთუხლართების გავლების პროცესის დაწყების შემდეგ მიიღო. ოკუპანტებმა 148 ბოძის დამონტაჟება მოასწრეს. გაერთიანებული ოპოზიციის ერთ-ერთ ლიდერს დავით კირკიტაძეს ბრალი ოფიციალურად წარადგინა. თელავის დროებითი მოთავსების იზოლატორში ბრალის წარდგენას კირკიტაძის ადვოკატიც დაესწრო. გიორგი კონდახაშვილის ინფორმაციით ოპოზიციის ერთ-ერთი ლიდერი ბრალს არ აღიარებს და მშრალ შიმშილობას იწყებს. ადვოკატის მტკიცებით მტკიცებულებები სუსტია და ბრალდების დადგენილებაში არ არის მითითებული არავითარ დაზიანებაზე, რაზეც აქამდე იყო საუბარი. ოპოზიცია თანამებრძოლისთვის აღკვეთის ღონისძიების შეფარდების სხდომის გამართვას დღეს ველოდა, თუმცა გურჯაანის რაიონულმა სასამართლომ საქმის განხილვა ხვალისთვის ჩანიშნა. ამის მიუხედავად გაერთიანებულმა ოპოზიციამ დავით კირკიტაძის გათავისუფლების მოთხოვნით სასამართლოსთან აქცია მაინც გამართა. თელავიდან ტელეკომპანია თანამგზავრის სტუდიიდან ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება ჟურნალისტი სალომე გრძელიშვილი, რომელიც მთელი დღის განმავლობაში მიმდინარე მოვლენებს აკვირდებოდა. სალომე, თუ არის ცნობილი, რა შუამდგომლობით მიმართა გურჯაანის სასამართლოს პროკურატურამ? დიახ, ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრს დავით კირკიტაძეს ბრალი დღეს ოფიციალურად წაუყენეს. შინაგან საქმეთა სამინისტრო მას ველისციხეში გამართულ აქციაზე პოლიციელზე თავდასხმას, ფიზიკურ შეურაცხყოფას და ქონების დაზიანებას ედავება. ბატონ დავით კირკიტაძის განმარტებით იგი არავითარ შემთხვევაში არც მიზანი ჰქონია, არც განზრახვა ჰქონია, რომ პოლიციელისთვის მიეყენებინა ფიზიკური შეურაცხყოფა, იგი თავის ცხოვრების სტილით არის კანონმორჩილი ადამიანი, ერთადერთი, რასაც იგი ცდილობდა სხვა ადამიანებთან ერთად, რომ შეეღწია კონკრეტულ ავტობუსში, რომელიც უკანონოდ ხერგავდა გზას და ეს ავტობუსი გადაეადგილებინათ სავალი ნაწილიდან გვერდით, რათა მათ შეძლებოდათ გაეგზელებინათ მოძრაობა თელავის მიმართულებით. ეს არის რაც განმარტება გააკეთა დავით კირკიტაძემ კონკრეტულ ბრალდებასთან დაკავშირებით. კირკიტაძეს ბრალის აყენების პარალელურად გურჯაანის რაიონულ სასამართლოსთან ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ლიდერებმა საპროტესტო აქცია გამართეს. აქციის მონაწილეების მოთხოვნა იყო დავით კირკიტაძის გათავისუფლება. ყველა მთელმა საზოგადოებამ ნათლად დაინახა, რომ თუ ხარ ეგრეთ წოდებული ქართული ოცნების წევრი, გაქვს იმუნიტეტი. არც დაგაკავებენ, არც ბრალს დაგიყენებენ, მით უმეტეს სასამართლოში არ მიგიყვანენ. და თუ ხარ ოპოზიციის წარმომადგენელი, ერთ წამში ხდება ეს ყველაფერი. თუ ნაციონალური მოძრაობის წევრს სცემ, მაშინ ძალიან მსუბუქ რაღაცას დაგიყენებენ. თუ
გაერთიანებული ოპოზიციის ისახარ, მაშინ ეცდებიან, რაც შეიძლება უფრო მძიმე სტატია მონახო მუხლი. ჩვენი მთავარი მოთხოვნა არის, რომ სასამართლო დარბაზიდან გათავისუფლდეს დავით კირკიტაძე, რომელიც გახლავთ პირადად გახარიას და ბიძინა ივანიშვილის პოლიტპატიმარი. კლასიკური გაგებით თუ შეგვიძლია ჩვენ ვისაუბროთ, რომ პოლიტპატიმარ სტატუსზე ეს სწორედ დავით კირკიტაძე შეესაბამება, იმიტომ რომ ეს არის პირდაპირი ანგარიშწორება ოპოზიციის ერთ-ერთ გამორჩეულ ლიდერზე. ჩვენ აქ შევიკრიბეთ, იმიტომ და ძალიან ბევრი შევიკრიბებით, ჯერ ხალხი გზაშია და მოდის და მოვითხოვთ, რომ დავით კირკიტაძე გათავისუფლდეს სასამართლო დარბაზიდან. ეს ხელისუფლება უკვე პანიკაში და რას გულისხმობ ამ თვალსაზრისით. საბრალდებო დასვლაში წერენ, რომ თითქოს ავტობუსი მათ გამოიყენეს არა გზით ჩასაღებად, არა უბრალოდ აი შარა გზაზე იდგა ავტობუსი, რომელიც ტრიალდებოდა. ანუ ატრიალებდა, გეზი უნდა შეეცვა და ამ დროს თურმე ჩვენ ვიძავალდით. წამოვიგეთ, ეს ხელისუფლება ერთი დღე არის კომიკური, მეორე დღე არის ტრაგიკული და არის დღეები, როდესაც ტრაგიკომიკურები არიან. დღეს ისინი არიან ტრაგიკომიკურები. შეგახსენებთ, რომ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ლიდერი დავით კირკიტაძე 17 დეკემბერს დააკავეს. გურჯაანის რაიონული სასამართლო აღკვეთი ღონისძიების შეფარდების თაობაზე კი ხვალ მსჯელებს. ტელეკომპანია თანამგზავრის სტუდიიდან ახლა პირდაპირ ეთერში საუბრობდა სალომე გრძელიშვილი. მადლობა სალომე. დადღის სხვა სიახლეები. ქუთაისის სოციალურ საცხოვრისში მცხოვრები 8-სულიანი ოჯახი ელექტროენერგიის გარეშე დარჩა. მირანდა ნემსიწვერიძე განმარტავს, რომ ოჯახი სოციალურად დაუცველია და საცხოვრისში არც ბუნებრივი აირია. ოჯახის ინფორმაციით საჭმლის მომზადებისა და გათბობის ერთადერთი საშუალება ელექტროენერგიაა. მირანდა ნემსიწვერიძე აცხადებს, რომ ელექტროენერგიაზე დავალიანება ჰქონდათ და ამის შესახებ ქუთაისის მერმა იცოდა, რომელიც საკითხის მოგვარებაში დახმარებას დაპირდა, თუმცა როგორც მირანდა ნემსიწვერიძე ამბობს, მერმა ისინი მოატყუა. თავის მხრივ ქუთაისის მერიაში ამბობენ, რომ მრიცხველი დაზიანებული იყო და შეკეთების მიზნით მოხსნეს. უწყებაში ასევე განმარტავენ, რომ ქუთაისის მერი დანაპირებს შეასრულებს, თუმცა როდის აღუდგება ელექტროენერგია ოჯახს, სადაც 4 მცირეწლოვანი ამ დროისთვის გათბობის ერთადერთი საშუალების გარეშეა დარჩენილი, ზუსტ თარიღს ქუთაისის მერიაში არ აკონკრეტებენ. 600 კილოვატი მქონდა თავიდან დამწვარი, ზუსტად არ მახსოვს 200 ლარამდე იყო. და რამდენი ხანია? მე ვითხოვე უფროსთან შესვლა ვითხოვე იქ დენეთთან დავდიოდი მაგათთან დაკავშირებით და არ მიშვებდნენ არც იქ უფროსთან რო შევედი მე იქ მე-4 მისვლაზე ამიშვეს უფროსთან და ვერ გადაგინაწილებ. გადანაწილებას ვთქვა. ეხლადაც იმას ვითხოვდი რომ გადამინაწილეთ მეთქი. და ცოტა სოციალური დეირიცხება გადავიხდი მეთქი. მაგრამ არ გამიკეთეს. რამდენი ხანია რაც ეს მე 12 თვე არის ახლა ზუსტად. შევხვდით ქუჩაში ნინოშვილის მადლიერების სახლიდან რო გამოვედით, 3 ვიყავით და ჩემი მეზობლები, ჭიღვარიას და შეგვპირდა რომ დენზე რო შევეკითხეთ, კარმაზე ვთხოვე ჯერ რომ გათბობა დაგიყენდებათო, გვითხრა ჩვენ არაბიძე და ის შეგვპირდა რომ გათბობები სიცივის გარდა ზამთრის სეზონი ვირუსებითაც არის გამორჩეული. კლინიკებში უკვე გაზრდილია მიმართვიანობა. ვირუსების მატარებლები ძირითადად პატარები არიან. ექიმები ამბობენ, რომ პაციენტების მომრავლება ძირითადად დეკემბრიდან დაიწყო. ვირუსების გამო თითქმის განახევრებულია საბავშვო ბაღებში დასწრების მანშვენებელი. რა სიმპტომებით შეიძლება ვირუსის გამორჩევა და რას გვირჩევენ ექიმები? ტელეკომპანია თანამგზავრი მოგიყვებით. მწვავე ვირუსული ინფექციები და მასთან დაკავშირებული პრობლემები ყველაზე მეტად ზამთრის სეზონისთვისაა დამახასიათებელი. თელავის საზოგადოებრივი ჯანდაცვის ეპიდემიოლოგი ინფექციონისტი დეკემბრის თვიდან მომატებულ მიმართვიანობაზე საუბრობს და აღნიშნავს, რომ გასულ წლებთან შედარებით წელსაც დადასტურებული შემთხვევებიდან H1N1 ვირუსი ფიგურირებს. ლალი ჯიქურიშვილის თქმით, პრევენცია, რაც ყველაზე მეტად ეფექტურია, გრიპის ვაქცინაციაა. ნიშნულოვანი მატება მაინც არ შეიმჩნევა. შეიძლება ეს გამოწვეულია იმით, რომ უფრო ხშირად ავადობა არის მსუბუქი ფორმებით და ბინაზე მკურნალობენ ასეთი პაციენტები და ის არ არის დაფიქსირებული სამედიცინო დაწესებულებებში. და ყველაზე სასურველი პრევენცია ეს არის, რომ ყოველწლიურად უნდა ვიტარებდეთ გრიპის ვაქცინაციას და ეს სასურველი დრო არის ოქტომბრის თვე. თუმცა მთელი სეზონის პერიოდში შეიძლება ჩატარება, იმიტომ რომ ვაქცინაციიდან 2-3 კვირის განმავლობაში უკვე პრაქტიკულად ჩამოყალიბდება იმუნიტეტი.
სხვადასხვა ასაკის ბავშვებს ერთი და იგივე ვირუსები სხვადასხვა სირთულით გადააქვთ. თელავის მესამე ბაღის მენეჯერის განმარტებით, ვირუსული ინფექციები ბავშვებში მაღალი ტემპერატურით იწყება და მწვავედ მიმდინარეობს. ნინო თათულაშვილის თქმით, დღეის მდგომარეობით ბაღში აღრიცხული ბავშვების ნახევარი დადის. დაახლოებით ნოემბრის შუა რიცხვებიდან უკვე ძალიან იმჩვენოარებს ჩვენთან ვირუსი. დაახლოებით 162 ბავშვი ყავს ჩვენთან ახსასდელები, 162 ბავშვი და განახევრებულია 75-80 ბავშვამდე ფიქსირდება. დაახლოებით ერთი კვირა ბავშვი სახლში ხავთ, სანამ ბოლომდე არ გამოსწორდება. მე უკვე უბრუნდება გაბახს. ზოგადად ახლა ვირუსების ეპიდემია და საკმაოდ ხშირად, მაგრამ ვცდილობთ ყველანაირად ვირუსებისგან თავი დავიცვათ. ვურჩევ ყველა დედას, რომ გამოარჯამთელო შვილი და ჯანმრთელი ბავშვები მოიყვანონ ბაღში, რომ არ გადასცონ ის ვირუსების ხვებსაც, არ დაინფიცირონ მასწავლებლები, ბავშვები. პერიოდი, როცა მწვავე ვირუსული ინფექციები რეკორდულ ზღვარს აღწევს, დეკემბერი, იანვარი და თებერვალია. ცირკულაცია გრიპის ვირუსის კი აპრილის თვეში მთავრდება. 21 ოქტომბერს რუსთავში მე-19 მიკრორაიონში მომხდარი აფეთქების შედეგად დაშავებულ 8 წლის გოგოზე არაერთი მედია საშუალება წერდა. გოგო, რომელიც აფეთქების შედეგად მძიმედ დაშავდა, სასწრაფო დახმარების ბრიგადამ კლინიკა რუსთავში გადაიყვანა. ქირურგიული ოპერაციების შემდეგ 8 წლის ნინი მკურნალობა თბილისის ერთ-ერთ სამედიცინო დაწესებულებაში გაიარა. შემთხვევის შესახებ ადამიანები ბევრს საუბრობდნენ, თუმცა საზოგადოების ნაწილმა არ იცის, რომ ნინი უკვე სახლშია და თავს კარგად გრძნობს. კეთილი ადამიანებისა და 8 წლის გოგოს გამძლეობის შედეგად ნინი რეაბილიტაციის კურსს ახლა საკუთარ სახლში აგრძელებს. ეს ფერიები სამედიცინო დაწესებულების თეთრ კედლებში დახატა. ამბობს, რომ ფერიების ხატვა უყვარს. საკუთარი ნახატები ჯერ არავისთვის უჩვენებია, თუმცა ფერი, რომელიც მის ნახატებში ჭარბობს, ცისფერია. განმოხატული მაქვს ტელეფონიდან, მაგრამ არ ვიცი ვინად. ეს ჩემი საყვარელი მულტფილმია „არიელი“. ჩემმა ძმამ მასწავლა ხატვა და პატარაობიდან ხატვა. 8 წლის ნინი ორთვიანი რეაბილიტაციის შემდეგ სახლში დაბრუნდა. დაბრუნება ჩვეულებრივი არ აღმოჩნდა და პატარა გოგონა სახლთან უამრავი მეგობარი და გულშემატკივარი დახვდა. ნინი მეგობრებსაც ძალიან უყვართ. ვიდეოში, რომელიც ჩვენს გადამღებ ჯგუფს ოჯახმა მიაწოდა, ჩანს, რომ სახლთან უამრავი ადამიანია შეკრებილი და ნინის დაბრუნებას ოვაციებით ზეიმობენ. წინ კიდევ დიდი სარეაბილიტაციო კურსი ელოდება. სახლამდე კეთილი ადამიანების თანადგომით მოვიდა. სახლის სულ მალე ნინის ყოველდღიურ ცხოვრებას აუწყობს ფეხს. წარჩინებულ მოსწავლეს პედაგოგები გაკვეთილებს ახლა უკვე სახლში ჩაუტარებენ. მანამდე ხატვას გააგრძელებს. ამბობს, რომ მომავალში ხატვის მასწავლებელთანაც მივა და ამ საქმეს უფრო სერიოზულად მოჰკიდებს ხელს. იყო ძალიან რთული დღეები, მაგრამ კარგი დღეებიც გვახსოვს. რუსთაველებს უღრმესი მადლობა. ჩვენი გვერდში დგომისთვის, სიყვარულისთვის, სიტყვისთვის, არ ვიცი, მთელი ქალაქი იდგა ფეხზე. მინდა ჩოხოსნების მთავარ ლიდერს ზვიად, ბატონ ზვიადის უღრმესი მადლობა, რომელმაც ნინის პირველი სიხარულის სახეზე იყო ზვიადის დამსახურება. როცა რაღაც ცუდი ხდება, ადამიანების ფასეულობები იცვლება. ნინის დედა გვიყვება, რომ მიუხედავად იმ დიდი სირთულეებისა, რაც ოჯახმა გაიარა, ქალაქი მათ გვერდით იდგა. წერდნენ უცნობები და ნინის ამბავს კითხულობდნენ, ვისაც შესაძლებლობა ჰქონდა ხომ თავად მიდიოდა. ამბავსაც იგებდა და მცირედ თანადგომასაც გამოხატავდა. სასწაული იყო, ჯერ შოკი იყო მიღებული, მე არ ვიცი. ამდენი სიყვარული არსებობენ, ნამდვილად არსებობენ. მე ვიტყვი ჩოხოსნების იმიტომ ხშირად ეგენი მოდიოდნენ ჩემთან, მაგრამ ჩემი კოლექტივი 25 საბავშვო ბაღის მთლიანი კოლექტივი, 22 საჯარო სკოლა, ქალბატონი ლეილა გორგაძე, პროფკავშირის თავმჯდომარე ვინც არის, ყველას დიდი მადლობა, რომლებმაც გადამატანიეს, გვერდში იდგნენ, ჩამოდიოდნენ. სულ ცოტა ხნის წინ მერიიდან შეტყობინება მიიღეს. ნინის ტომოგრაფიის ხარჯებს რუსთავის მერია დააფინანსებს, თუმცა წინ დიდი გამოწვევებია. ნინის სარეაბილიტაციო კურსი ხანგრძლივი და შრომატევადი იქნება. ნინი ყავს
ჩოხოსანი, უყვარს ძალიან ხატვა, დადის მწვერვალის სტუდია მწვერვალში მოცეკვავია. ეს ამბავი რომ შეგვემთხვა, მეორე დღეს ქონდა სიღნაღში კონცერტი, მაგრამ აღმოჩნდით სხვაგან. რავი, წარმატებით სწავლობს, 8 წლის ისე მოვიდა, რომ მართლა არ გამხდომია, ახლა ცუდად პირველი შემთხვევა მაქვს ასეთი. ღმერთს მადლობა რომ გადამირჩა. და რა ვიცი, 7 და წყნარი. უყვარს ხელოვნება, ანუ ხატვა, რომელიც თვითონ ქმნის ამ ხატრობას და რა ვიცი, მოცეკვავე ყავს. გამძლეობა, რომელმაც პატარა გოგო აქამდე მოიყვანა, თუ ჩვენს ობიექტივს დაუჯერებთ, ძალიან დიდია. როცა განსაცდელი მოდის, ალბათ იმაზე ძლიერები ვხვდებით ვიდრე გვეგონა. ალბათ 8 წლის გოგოს მაშინ ამაზე არ უფიქრია. ნინის და მის ოჯახს გვერდში დგომა ისევ სჭირდება. ამიტომაც არ უნდა დარჩეს ამბავი ამბად. მით უმეტეს, როცა ამ ამბავში მთავარ გმირებს გავიცნობთ. 2019 წლიდან საჯარო სკოლების ინფრასტრუქტურისა და მისი მოვლის დაფინანსების უფლება მუნიციპალიტეტებს გადაეცემათ. მარნეულის მუნიციპალიტეტის მერიამ ამ მიზნით ადგილობრივ ბიუჯეტში 840.000 ლარი უკვე გაითვალისწინა. მარნეულის მუნიციპალიტეტში არსებული 74 საჯარო სკოლიდან უმრავლესობა რეაბილიტაციას საჭიროებს. თუმცა ჯერჯერობით უცნობია, რომელ სკოლებში მოწესრიგდება ინფრასტრუქტურა ადგილობრივი სახსრებით. აქამდე ადგილობრივ მმართველობა სკოლებთან არ ქონდა შეხება სამუშაოების წარმოებისა. წლევანდელ წელს მიღებული იქნა გადაწყვეტილება. მშენებლობა გადაეცა მუნიციპალური განვითარების ფონდს. ადგილობრივი სამუშაოები, შიდა რემონტები და წვრილმანი სამუშაოები გადმომისამართებული იქნა მერიის დაქვემდებარებაში. ამისთვის გამოყოფილია 840.000 ჩადებულია გეგმაში. ქუთაისის ყინულის მოედანი ფუნქციონირებას მომავალი წლიდან გააახლებს. მოედნის გახსნა იანვრის ბოლოდან იგეგმება. როგორც ცნობილია, გამოცხადებულ ტენდერში გამარჯვებული კომპანია შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოება ტრეიმაქს ჯორჯია გახდა. ტენდერის დასრულების ვადაკი თებერვლის შუა რიცხვებია. სატენდერო ღირებულება 164.999 ლარს შეადგენს. თვეების მანძილზე ყინულის მოედანი უფუნქციოდ აგრეგატის დაზიანების გამოა. როგორც ცნობილია, დანადგარი საფრანგეთში შეიძინეს და ამ ეტაპზე სამონტაჟო სამუშაოები მიმდინარეობს. სპორტულ გაერთიანებათა დაწესებულების ხელმძღვანელი კობა ფხაკაძე განმარტავს, რომ ყინულის მოედნის გახსნის შემდეგ სავარაუდოდ თებერვლის შუა რიცხვებიდან ვარჯიშიც გაახლდება. როგორც ცნობილია, გამოცხადებული იქნა ტენდერი ყინულის მოედნის აგრეგატთან დაკავშირებით. დასრულდა ტენდერი და გამარჯვებული ფირმა გამოვლინდა ტრემაქს ჯორჯია, რომელმაც ტენდერი მოიგო 164.999 ლარში და დასრულების ვადა აქვს თებერვლის შუა რიცხვები. რა თქმა უნდა, აგრეგატი უცხოეთიდან უნდა იქნეს ჩამოტანილი და ამასთან დაკავშირებით დრო ჭირდება და ამიტომ იქნა მიცემული 95 კალენდარული დღე. როგორც ჩვენთვის ცნობილია, აგრეგატი ჩამოტანილი იქნება საფრანგეთიდან. თებერვლის შუა რიცხვებიდან განახდება ვარჯიშები ჩატარება და ვეცდებით, რომ ეს შვალები, რაც მიიღო ბავშვმა, ანაზღაუროთ მივლინებებით და სხვა ქალაქებში მივლინებით, სადაც უფრო გამოცდილებას მიიღებენ ბავშვები ტურნირებში. ბორჯომხარაგაულის ეროვნული პარკის ვიზიტორთა ცენტრში შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირების ხელნაკეთი ნამუშევრების გამოფენა გაყიდვა გაიმართა. საახალწლო დეკორატიული ნივთები ბორჯომის, ქარელის, ხაშურისა და გორის დღის ცენტრების ბენეფიციარებმა შექმნეს. გამოფენა გაყიდვა პროექტის ფარგლებში გაიმართა, რომელსაც არასამთავრობო ორგანიზაცია მწვანე ბორჯომი ბორჯომხარაგაულის ეროვნულ პარკთან ერთად ახორციელებს. პროექტი, რომლის დევიზია ბორჯომხარაგაულის ეროვნულ პარკში შეზღუდული შესაძლებლობები არ არსებობს, ფოლის შეიდის ფინანსური მხარდაჭერით ხორციელდება. ბორჯომხარაგაულის ეროვნულ პარკში შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირების მიერ დამზადებული საახალწლო ნამუშევრების გამოფენა გაყიდვა გაიმართა. მრავალფეროვანი საახალწლო დეკორატიული ნივთები ბორჯომის, ქარელის, ხაშურისა და გორის დღის ცენტრების ბენეფიციარებმა შექმნეს. აქტივობა პროექტის ფარგლებში განხორციელდა, რომლის სახელწოდებაა შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა კავშირი ბუნებასთან. დავდეთ ეს გულწრფელი ნაშრომები, ეს მოლოდინი საახალწლოს გავამართლეთ და გავაფერადეთ ცხოვრება. თითოეულ ჩვენ ბენეფიციარს ამისი შემოქმედების გავრცობის საშუალება და უფლება მივეცით და დღეს ისინი საზღვროდ და უზომოდ ბედნიერები არიან, როცა მათი ნამუშევრები თითოეულ ქართველის ოჯახს დაამშვენებს. ლამაზი ნაკეთობები და კარგი ხარისხითაა დამზადებული. ეს ყველაფერი ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია იქიდან გამომდინარე, რომ სპეციალური საჭიროების მქონე პირების ადაპტირება ბუნებასთან ძალიან დიდ მნიშვნელობას ატარებს ჩვენთვის.
რამდენიმე აქტივობა უკვე განხორციელდა, მომავალშიც რამდენიმე აქტივობა განხორციელდება კიდევ წლევანდელ წელზე მაქვს საუბარი. მადლობა მინდა გადავუხადო პოლონეთის მთავრობას მხარდაჭერისთვის და ყველა დამსწრეს. პროექტის ფარგლებში დაგეგმილია ადაპტირებული ინფრასტრუქტურის მოწყობა, რაც ეროვნულ პარკში მისულ ვიზიტორებს საშუალებას მისცემს მეტად დაუახლოვდნენ ბუნებას. პირადად მე აღტაცებული ვარ მართლა რომ დავათვალიერე, ძალიან მომეწონა და შევიძინე ძალიან ბევრი ნივთი. უმთავრესი კი ის არის რომ ეს პროექტი გრძელდება, რაც გულისხმობს იმას რომ უშუალოდ ტურისტულ ბილიკებზე დაგეგმილი გვაქვს შესაბამისი ინფრასტრუქტურის მოწყობა, ისეთი ინფრასტრუქტურის, რომელიც შესაძლებლობას მისცემს თითოეულ შესაძლებლობის მქონე პირს უფრო ახლოს მივიდეს ბუნებასთან და შეიგრძნოს ის სიკეთე, ის მადლი, რაც ჩვენს გარემოს, ჩვენს ბუნებას აქვს. ძალიან ბედნიერი ვარ, რომ დღეს აქ ვიმყოფები. მიხარია, რომ დღევანდელ გამოფენაში მონაწილეობა 4 მუნიციპალიტეტის წარმომადგენელმა ბენეფიციარებმა მიიღეს. ძალიან მნიშვნელოვანია ის ხელნაკეთი ნივთები, რაც გამოფენაზე იყო წარმოდგენილი, თუმცა ყველაზე მნიშვნელოვანი მაინც ის არის, რომ ამ ადამიანებმა ჩვენ გვითხრეს თუ რა ჭირდებათ მათ ეროვნულ პარკში, იმისათვის, რომ თავის საზოგადოების სრულფასოვან წევრად იგრძნონ. პროექტი არასამთავრობო ორგანიზაცია მწვანე ბორჯომის მიერ ბორჯომ-ხარაგაულის ეროვნულ პარკთან ერთად ფოლიშეიდის ფინანსური მხარდაჭერით ხორციელდება. პროექტის დევიზია ბორჯომ-ხარაგაულის ეროვნულ პარკში შეზღუდული შესაძლებლობები არ არსებობს. ქვემო ქართლის გუბერნატორმა შოთა რეხუიაშვილმა მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელ პირებთან ერთად კიდევაც დაიზრდებიან მონუმენტის სარეაბილიტაციო სამუშაოები დაათვალიერა. მონუმენტს რეაბილიტაცია უტარდება, იგეგმება მიმდებარე ტერიტორიის კეთილმოწყობაც. შოთა რეხუიაშვილი მიიჩნევს, რომ პროექტის დასრულების შემდეგ მონუმენტი კიდევაც დაიზრდებიან მარნეული სავიზიტო ბარათი გახდება. ქვემო ქართლის გუბერნატორმა და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებმა ასევე სოფელ წერეთელში 9 აპრილის სკვერის კეთილმოწყობის სამუშაოები და სოფელ წერეთელსა და სოფელ თაქალოში დასრულებული მინი კომბინირებული სტადიონები მოინახულეს. ეს იყო მხოლოდ მონუმენტური ძეგლისთვის განკუთვნილი სივრცე, ჩვენ მომზადებული გვაქვს საკმაოდ მნიშვნელოვანი და საკმაოდ საინტერესო თანამედროვე პროექტი, რომელიც დაიწყო მისი განხორციელება ამ პროექტის და ეს არის კულტურული დასვენების ძალიან მნიშვნელოვანი ცენტრი, თავისი ყველა ინფრასტრუქტურული შემადგენლით მარნეულის და არა მარტო მარნეულის მოსახლეობა მიიღებს ძალიან საინტერესო დასასვენებელ ცენტრს. ეს იქნება მარნეულის მუნიციპალიტეტისთვის სავიზიტო ბარათი. თვითონ ძეგლს აქ ძალიან მნიშვნელოვანი კულტურული დატვირთვა და შესაბამისად საჭირო იყო აუცილებლად მოითხოვდა მარნეულის მუნიციპალიტეტის რაიონს ქონებოდა აუცილებლად ერთი ასეთი ცენტრი. ახალი წლისთვის აქტიურად ემზადებიან ზესტაფონის მუნიციპალიტეტშიც. წელს პირველად საახალწლო ეპიცენტრი ზესტაფონში თეატრის წინა მოედნიდან სხვა ლოკაციაზე გადაინაცვლებს. ნაძვისხე სანაპიროზე ასლანიკაშვილის ქუჩაზე მდებარე სკვერშია აწყობილი, პერიმეტრზე კი შესაბამისი დეკორაციების მონტაჟი მიმდინარეობს. ლოკაციის შეცვლა ცენტრალურ ქუჩაზე სარეაბილიტაციო სამუშაოებმა განაპირობა. საახალწლო ნაძვისხე 25 დეკემბერს საზეიმო ვითარებაში აინთება. ადგილობრივი ხელისუფლებაში სადღესასწაულო პროგრამაც უკვე მზად აქვთ, თუმცა ჯერ არ იციან ადგილობრივი ჯგუფების გარდა ვისი მოსმენა შეიძლებათ ქუჩაში ღია ცის ქვეშ შეკრებილ მოქალაქეებს. ზესტაფონში საახალწლო ღონისძიებების თაობაზე გამოცხადებული ტენდერის შედეგებს ელოდებიან. მოსამზადებელი სამუშაოები მიმდინარეობს საახალწლო განათებლებთან დაკავშირებით. დაახლოებით იხარჯება 25,000 ლარი, გამოყოფილი იყო და გადმოგვეცა ჩვენ ეს სუბსიდია, რომელზედაც გამოცხადებული იყო ტენდერი. ერთი პირველი ტენდერი ჩაიშალა და ამჟამად უკვე პირდაპირ შესყიდვის წესით ვყიდულობთ და დადებული გვაქვს ხელშეკრულება და 19 რიცხვში შემოვა ეს ყველა რაც არის საქონელი დაახლოებით 25,000 ლარამდე. 25 რიცხვიდან დავიწყებთ უკვე მასიურად ყველა ამ აქსესუარების განათებას. აიწყობა ნაძვისხეც და დაახლოებით 28 რიცხვში უკვე ნაძვისხეც განათება. მერის მიმდებარე ტერიტორიაზე არსებულ სკვერში გაიმართება მოკლედ საახალწლო ღონისძიება. პირველ რიგში მიიღებენ მონაწილეობას ჩვენი პატარები, რომლებიც გამორჩეულები არიან თავიანთი შემოქმედებით. შემდეგ მეორე ეტაპი იქნება უკვე ჩვენი ადგილობრივი კოლექტივი უფრო დიდები.
და მესამე ეტაპია კიდე ის, რომ მოწვეული სტუმრები, მოწვეული ცნობადი სახეები ჩაატარებენ კონცერტს და გარკვეული რაღაც სიახლეებით შევხვდებით ახალ წელს. და რაც შეეხება სპორტის სიახლეებს, ჭიათურაში როლანდი გველესიანის სახელობის ტურნირი მაგიდის ჩოგბურთში წელს მესამედ გაიმართა. ტურნირის ორგანიზატორი ჭიათურის 27-ე სპორტული სკოლა. ჭიათურელ მოზარდებში მაგიდის ჩოგბურთი დიდი პოპულარობით სარგებლობს. უკვე გამოცდილი სპორტსმენების გვერდით ისეთებიც არიან, ვინც პირველ ნაბიჯებს ახლად გამს. წელს ტურნირში 30-მდე ჩოგბურთელი ორ ასაკობრივ კატეგორიაში მონაწილეობდა. უმცროს ასაკში პირველ ადგილზე ზაურ აბჟანდაძე გავიდა, მეორე ადგილზე დიმიტრი კაციტაძე, მესამეზე კი ლუკა თაბაგარი. უფროს ასაკში პირველობა არავის დაუთმო ნიკა გაფრინდაშვილმა, მეორე ადგილზე ლევან ჯაჯანიძე, მესამეზე კი ლაშა ცუცქირიძე გავიდა. ტურნირის გამარჯვებულები დიპლომებითა და თასებით დაჯილდოვდნენ. ჩემთვის ეს ტურნირი იყო ძალიან მნიშვნელოვანი, ამასთანავე ძალიან რთული. პირველ რიგში მოხარული ვარ იმისთვის, რომ დამიფასდა ეს ჩემი შრომა. პატარა ვიყავი და ჩემთვის გამოწვევა უფრო იყო, შემდეგ უფრო დავხვეწე და ახლა უკვე ცხოვრების ნაწილიც არის. სასიამოვნოა ის ფაქტი, რომ ძალიან კარგი თაობა წამოვიდა. ტურნირის ფავორიტები გამოთიშეს წლევანდელ გათამაშებაში ამ ჩემპიონატს და იმედია მომავალში ეს ბავშვები თვითონ იქნებიან ფავორიტების. რუსთავში აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის ტურნირზე გამარჯვებული გუნდები დააჯილდოვეს. გამარჯვებულ სამ გუნდს ფეხბურთში წარმატებული ასპარეზობისთვის სიგელები და მედლები ფედერაციის პრეზიდენტმა გადასცა. ტურნირზე, რომელიც ორ ასაკობრივ კატეგორიაში მიმდინარეობდა, გამარჯვება რუსთავის ორმა გუნდმა და გარდაბნის ფეხბურთელმა თა გუნდმა მოიპოვა. ტურნირი გაზაფხულზე დაიწყო და ნოემბერში დასრულდა. იყო ერთ ასაკში იყო 10 გუნდი, მეორე ასაკში იყო 12 გუნდი, სადაც რუსთავის გუნდმა დამსახურებულად მოიგო ჩემპიონობა ერთ ასაკში და მეორე ასაკში და ასევე მინდა რომ დიდი მადლობა გადაუხადო ხელმძღვანელობას, მთლიანად მუნიციპალიტეტს, მწვრთნელებს და მთლიანად ფეხბურთის სამყაროს, ვინც კი არსებობს რუსთავში. დიდი მადლობა სულ ყველას. პირველ რიგში მინდა დიდი მადლობა გადაუხადო ფეხბურთელებს, რა თქმა უნდა, თავდადებისთვის. სულ წარდგენილი იყო 13 გუნდი, რომელთა შორის დავიკავეთ პირველი ადგილი. ისევ და ისევ მინდა ორგანიზატორებს გადაუხადო დიდი მადლობა დაჯილდოებისთვის და ისევ და ისევ თავდადებისთვის ბიჭებისთვის. დიდი მადლობა ყველას. ჩვენ ვიღებთ მონაწილეობას აფხაზეთის ფეხბურთის ფედერაციის მიერ ჩატარებულ ტურნირზე. მონაწილეობდა 13 გუნდი. და რავი, ჩვენთვის სტიმული იქნება ის, რომ უფრო მომავალში უფრო დიდი და დიდი მიზნებისათვის ვიბრძოლოთ და უფრო მეტი წარმატება გქონდეს და რა თქმა უნდა ჩვენი ქვეყანა ვასახელოთ. ქუთაისში კი იმერეთის მასშტაბით წლის საუკეთესო სპორტსმენები დააჯილდოვეს. ღონისძიება სპორტის მუზეუმში გაიმართა და მას ორგანიზებას იმერეთის ოლიმპიური კომიტეტი უწევდა. ჯილდო და სიმბოლური საჩუქრები სხვადასხვა სპორტის სახეობაში იმერეთის რეგიონის 10-მა სპორტსმენმა მიიღო. ქუთაისში იმერეთის მასშტაბით წლის საუკეთესო და გამორჩეული სპორტსმენები დააჯილდოვეს. ქუთაისიდან საუკეთესო სპორტსმენის სტატუსი და სიმბოლური ჯილდო პნევმატური იარავით მსროლელმა ნინო ხუციბერიძემ დაიმსახურა. საუკეთესო მწვრთნელის სტატუსი კი საკალათბურთო კლუბის ქუთაისი 2010-ის მწვრთნელმა კოტე ტურუშმა მიიღო. მას ჯილდო წინა წლის ამავე წოდების მატარებელმა თორბოდოს მწვრთნელმა კახა ჩხეტიანმა გადასცა. პირველი შემთხვევა იმერეთიდან ძალოსნობის ნაკრებში გოგონა საბოლოოდ ჯილდო და სიმბოლური საჩუქრები სხვადასხვა სპორტის სახეობებში იმერეთის რეგიონის მასშტაბით 10-მა სპორტსმენმა მიიღო. ორი ოლიმპიური ჩემპიონი ვიცა ჩვენს ქვეყანას. რა ვიცი, ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ჩემი ქალაქი მაჯილდოვებს და უფრო მეტი სტიმული მეძლევა, რომ კიდე და კიდე გავამჯობესო შედეგი და მეტ წარმატებას მივაღწიო. ეს ჩემთვის ძალიან დიდი мотиваცია იყო, როგორც სპორტსმენისთვის, ძალიან გახარებული ვარ და შევეცდები მომავალში უფრო მეტი მოვინდომო და უფრო მეტ წარმატებას მივაღწიო და წარვადგინო ჩემი ქალაქი და ჩემი კუთხე მსოფლიოს ასპარეზზე. წელი ჩემთვის გამორჩეული იყო სხვადასხვა ტურნირებით, ევროპის თასებით, მსოფლიოს თასებით, სადაც გამარჯვებები მოვიპოვე და ვეცდები გავიდე ოლიმპიადაზე, მოვიპოვო медаლი და კიდევ ერთი медаლი შევმატო ჩემს ქალაქს. გამიხარდა ვთამაშობ ჭადრაკს და მაქვს მიღწევებიც. თურქეთში ორდუში გავადი პირველზე 14 წლამდე ასაკში, ასევე ბათუმში C კატეგორიაში მეორე ადგილი დავიკავე და კიდე სხვა ბევრი მიღწევებიც.
ცერემონიაზე ჯილდო სპორტსმენებთან ერთად ბაღდათის ნომერ 2 სკოლის პედაგოგმა გივი გელხვიიძემ მიიღო. მას საუკეთესო ფიზიკური აღმზრდელის წოდება დაიმსახურა. მასობრივი სპორტული ასპარეზობების საუკეთესო მსაჯის ტიტული კი ბესიკ ჯანელიძეს ხვდა წილად. მატებული სპორტსმენები მოიწვიეთ დღეს დაჯილდოებაზე, მცირადი საჩუქრებით დავაჯილდოვეთ, წავახალისეთ, მადლობა უთხარით, მოვეფერეთ და უსურვეთ წარმატებები თავიანთ სპორტულ კარიერაში. ვფიქრობ, რომ ეს აუცილებელი არის, რომ მაქსიმალურად მუნიციპალიტეტი იქნება თუ რეგიონი, მაქსიმალური ყურადღება გამოიჩინოს ამ სპორტსმენების მიმართ, წაახალისოს ისინი და უსურვოს წარმატებები. ღონისძიებაზე დაუსწრებლად კიდევ ერთ სპორტსმენზე გაიცა ჯილდო. ეს კი საჩხერიდან ძალოსანი ლაშა ტალახაძე და ქუთაისელი მოჭიდავე ზვიად პატარიძეა. მათ წლის მოვლენის სტატუსი მიიღეს. საჩხერელმა სპორტსმენმა ლაშა ტალახაძემ 2 მსოფლიო რეკორდი დაამყარა, ხოლო წელს პატარიძე 23 წლამდელთა შორის მსოფლიო ჩემპიონი გახდა. ღონისძიებას ორგანიზება იმერეთის ოლიმპიურმა კომიტეტმა გაუწია. თამარ ქავთარაძე, ტელეკომპანია მეგა TV-სათვის. ასეთი იყო დღევანდელი დღე და რეგიონ ნიუსი. მე მშვიდობიან ღამეს გისურვებთ და პარასკევამდე გამშვიდობებით. თოქ-შოუ დიალოგი ტელეკომპანია თანამგზავრს უბრუნდება. თავისუფალი ტრიბუნა თქვენ სამსახურში მუშაობას განაგრძობს. უყურეთ და უსმინეთ საინტერესო სტუმრებს ტრადიციულ დროს ყოველ პარასკევს საღამოს 9:00 ნახევარზე. თოქ-შოუ დიალოგი ნატო მებუთნიშვილთან ერთად.